თუ გეზარება ლოცვის მოსმენა რა ვქნათო. ბავშვებო, სიზარმაცეს აქვს ერთი ძალიან კარგი თვისება. რა და როცა გეზარება და მაინც აკეთებ, ეგ უფრო დიდი მადლია, ვიდრე მაშინ, როცა არ გეზარება და აკეთებ. იცი რატომ? როცა გეზარება და არ გინდა იმის კეთება, ესე იგი შენ თავს უნდა დააძალო. როცა ისედაც გეხალისება, აი მაგალითისთვის ვიტყვი. შენ რა გქვია? დაუშვათ მე კარგი გამოძინებული ვარ, დასვენებული ვარ, კარგი ნაჭამიც ვარ. დემეტრე დაღლილია, მშიერია და აი ესე დაგხვდით ეხლა შენ რომ მოხვედი ჩვენთან და ორივეს გვეუბნები. იქნება გამომყვეთ რა, სადღაც მივდივარ, აი რაღაც უნდა ვიყიდო სახლისთვის, იქნება გამომყვეთ ორივენი რა. მე ხალისით წამოვალ, გამოძინებული, დასვენებული ნაჭამი ვარ და რატო არ გამოვისეირნებ და დემეტრე კიდე დაღლილი და მშიერი და ორივე რო გამოგვყვეთ. რომელმა უფრო მეტი გააკეთა? აი მაგაზეა ლაპარაკი. რომ გეზარება და მაინც მოусმენ იმ ლოცვას, ეგ არის მთავარი. გესმით?.